სადაც ერთი წელიწად ნახევრი წინ დავიწყე, ჩავწერე ეს სიმღერა, მოვიდი გვაჯიშა რომ გავაკეთებ და მე მოხდა წყალდიდობა შუა მუშაობაში. Და წაიღო მთელი გვაჯი სტუდია. Და იმის მე რაღაცა ამდენი დრო დაჭირდა რომ გვაჯი ამასობაში ამ სიმღერამ ლაივ ვერსია თავისი ზაიპოვა რა და სიცოცხლე დაიწყო. მაგრამ მე მგონია რომ მარტო ლაივი არ მოსულა, რა ჩანაწერი უნდა იყოს და რაღაც ვიდეოს გადაღებას ვფიქრობ. ისეთი ვიდეო მოვიფიქრე რომ You put everything to rest. I shiver. მშობლებთან რაღაცებს გვაჯიშთან მოვიდოდი. ინგლისიდან როი ხან ჩამოსული ზუმ ზეთვორზულს ალბომის ჩასაწერად. გვაჯი ყავდა სტაფში. არც ვიცი ვინ მუშაობს ესე. ტიპი თავის ცხოვრებას ამაში ნახავს რა. Ფრიშო ყველაფერი მეჯდუ პროჩი მარი რა თან მუსიკოსია და თან კარატისტი თუ რაღაცა და გვაჯი მინა საუნდ ინჟინერი გიტარ დილეის აჭრა მაცემინებს თავს რა უფრო ჩემზე ბევრად ძლიერია და ალბათ ცემს. ალბათ კი არა, ცემს. მაგრამ იმანაც უნდა მაცემინებს თავი რა. და ნამდვილი სისხლი და რაღაცეები რო იქნება რა. არ ვიცი საბოლოო ჩემში რა ხიბლი ექნება მაგას, მაგრამ მე ხომ მეცოდინე. თან მეც მე რა ის არ გავაჩერებ ალბათ ყველას ვიტყვი ნამდვილი.